მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, დეკორატიული ფილებიდან. დღეს დღევანდელი ჩართვა ეხება ჩვენ სიახლეს წარმოგიდგენთ. აღნიშნული სიახლე ეხება ევროღობეებს. როგორც თქვენთვის ცნობილია, ჩვენ დავიწყეთ წინა წელს ევროღობის, დეკორატიული ღობის წარმოება და თქვენთვის შეთავაზება. ეხლა კი რამოდენიმე მოდელი დაემატა ჩვენს ასორტიმენტს ევროღობეების და დღეს იქნება მისი განხილვა. დღეს მდგომარეობით ჩვენთან დაემატა 4 ფორმის ევროღობე და მეხუთე გვაქვს ძველი. განვიხილავთ ყველას ერთად და მის პარამეტრებს, ასევე ფასებს, შეძენის პირობებს წარმოგიდგენთ და მოგახსენებთ. პირველი, რაც წინა წელს დავიწყეთ დამზადება, ეს გახლავთ აი ეს ევროღობე, რომელიც არის ჩემს წინ. აღნიშნული ევროღობის დამზადება ხდება თეთრი დეკორატიული ცემენტით, თეთრი ქვიშით. ასევე მის შემადგენლობაში შედის დანამატები ყინვაგამძლეობისა და სიმტკიცისათვის და ასევე შემადგენლობაში შედის რკინა, ანუ ეს პროდუქტი გახლავთ არმირებული. აღნიშნული პროდუქტი შესაძლებელია შეიძინოთ როგორც მეტრანახევრიანი სიმაღლის, ასევე 2 მეტრა სიმაღლის და მათი ფასი გახლავთ მეტრანახევრის სიმაღლის შეძენის შემთხვევაში ერთი სექციის ფასი არის 200 ლარი, ხოლო 2 მეტრიანი სიმაღლის ერთი სექციის ფასი გახლავთ 230 ლარი. ერთ სექციაში შედის, მეგობრებო, ბოძი, სამი პანელი მეტრანახევრის შემთხვევაში და ბოძის ქუდი. ასევე 2 მეტრიანი სიმაღლის შემთხვევაში შედის 4 პანელი, ბოძი, ერთი ბოძი, აი ეს ბოძი და ბოძისთვის განკუთვნილი ქუდი. ჩვენს ახალ პროდუქტებს რაც შეეხება, აღნიშნული პროდუქტები გახლავთ ასევე სექციებად იყიდება, შეგიძლიათ შეიძინოთ მეტრანახევრიანი სიმაღლის სექცია, ასევე შეგიძლიათ შეიძინოთ 2 მეტრის სიმაღლის სექცია. ამ შემთხვევაში აღნიშნული ახალი ევროღობის ფასი გახლავთ ერთი სექციის მეტრანახევრიანი სიმაღლის შემთხვევაში 230 ლარი, ხოლო 2 მეტრიანი სიმაღლის შემთხვევაში გახლავთ 250 ლარი ერთი სექციის ფასი და ერთ სექციაში შედის, ასე იგი, მეგობრებო, ბოძი, მეტრანახევრის შემთხვევაში 3 პანელი, ხოლო 2 მეტრის შემთხვევაში შედის 4 პანელი. ეს გახლავთ ერთი ახალი ფორმა, წარმოდგენილი ფორმა გახლავთ კიდე მეორე, აი ეს, რომელიც არის ახლა ჩემს წინაშე წარმოდგენილი და ხედავთ კადრში. ეს გახლავთ ბოძები, ეს გახლავთ ასევე მესამე ახალი ფორმა. დააკვირდით, როგორი კარგი ფორმა და ვიზუალი აქვს და ეს გახლავთ მეოთხე ფორმა, რომელიც ჩვენ წარმოგიდგინეთ და დავამზადეთ. ეხლა კი განვიხილოთ აღნიშნული პანელების და ბოძების, აღნიშნული პროდუქტის პარამეტრები. თვითონ პანელების, ახალი მოდელის პანელების სიგრძე გახლავთ, მეგობრებო, 1 მეტრა და 90 სანტიმეტრი, ხოლო თვითონ ბოძის სისქე, სიგანე გახლავთ 15 სანტიმეტრი. ბოძის სიმაღლე გახლავთ 2 მეტრა ნახევარი, შესაბამისად ნახევარი მეტრო შეიძლება რომ ჩაისვას მიწაში, ან 1 მეტრო, გააჩნია თქვენ რომელს აირჩიოთ, მეტრანახევრიან სექციას თუ 2 მეტრიან სექციას. თვითონ პანელების სისქე გახლავთ 6 სანტიმეტრი, სიმაღლე კი გახლავთ 50 სანტიმეტრი. ასევე სხვა პანელების სისქეც, ახალი პანელების გახლავთ 6, 6.5 სანტიმეტრი სისქე, სიმაღლე 50 სანტიმეტრი, ხოლო სიგრძე გახლავთ ასევე 1 მეტრა და 90 სანტიმეტრი. თვითონ ერთი სექციის სიგრძე ბოძიდან ბოძამდე გამოდის დაახლოებით 2 და 15, 2.15 მეტრი. აღნიშნული პროდუქტების შეძენა, მეგობრებო, შეგიძლიათ შეკვეთით. ჩვენი საამქრო მდებარეობს კასპის სოფელ სამთავიში. ასევე ჩვენ გვაქვს ფილიალები, შეკვეთის შემთხვევაში შეგვიძლია მოგაწოდოთ აღნიშნული პროდუქცია ჩვენს ფილიალებში, თბილისში, კახეთში, ზუგდიდში, კასპში შეგიძლიათ თვითმომსახურების გარეშე შეიძინოთ, ანუ ჩვენ დაგიტვირთავთ, ხოლო კასპში, კახეთში და თბილისში, ასევე ზუგდიდში ჩვენ ჩამოვიტანთ თქვენ შეკვეთას ჩვენ ფილიალამდე და იქედან უკვე თქვენ უნდა მოახდინოთ თქვენს ლოკაციამდე ტრანსპორტირება. კიდევ ერთხელ გავიმეორებ ფასებს, მეგობრებო. წარმოდგენილი აი ამ ევროღობის ფასი მეტრანახევრიანი სიმაღლის სექციის შეძენის შემთხვევაში ღირს 200 ლარი, 2 მეტრიანი სიმაღლის სექციის შეძენის შემთხვევაში ღირს 230 ლარი. ხოლო აი ამ ახალი მოდელების შემთხვევაში მეტრანახევრიანი სიმაღლის სექციის შეძენის შემთხვევაში ერთი სექციის ფასი გახლავთ 230 ლარი, ხოლო 2 მეტრიანი სიმაღლის ერთი სექციის ფასი გახლავთ 250 ლარი. დაგემშვიდობებით, მეგობრებო. თუ რაიმე კითხვები გექნებათ, შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ პირად შეტყობინებაში ჩვენს ტელეფონის ნომერზე 557 44 44 97, ასევე Facebook-ზე, Viber-ში და WhatsApp-ში.